ბარბარობის დღესასწაული ისნის რაიონში სახალხო ღონისძიებით აღინიშნა. დღესასწაულს თბილისის მერი კახა კალაძე დაესწრო. მან მოსახლეობას ბარბარობა მიულოცა. ღონისძიება კულტურულ და გასართობ აქტივობებს აერთიანებდა. მინდა პირველ რიგში სრულიად საქართველოს მიულოცო თითოეულ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს, განსაკუთრებით ჩვენს პატარებს და პირველ რიგში ჯანმრთელობა მინდა ყველას უსურვო. ხედავთ თუ რამდენი ადამიანია შეკრებილი. არის სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, გასართობი, შემეცნებითი, სპორტული და ძალიან კარგია, სასიამოვნოა, რა თქმა უნდა ეს ტრადიცია მომავალშიც გაგრძელდება. მე კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით ვულოცავ ყველას დღევანდელ დღეს. უკვე მერვე წელია ბარბარობის დღესასწაული იმართება ამ ფორმით, როდესაც რელიგიურ დღესასწაულს მიენიჭა ასევე სამოქალაქო დღესასწაულის ფორმა, ყველაფერი არის უფასოდ მოქალაქეებისთვის და ყველა ერთად აღვნიშნავთ ამ ღირსშესანიშნავ დღესასწაულს. ჩვენს რაიონში ტრადიციად იქცა წმინდა ბარბარეს დღესასწაულის აღნიშვნა და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მთუბანში ამ ღონისძიების აღნიშვნა, რადგან წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძარიც არის და ნუ ამ ტაძართან ერთად და ამ სივრცეში განსაკუთრებით ამ უბანში კიდევ უფრო მეტად იგრძნობა დღევანდელი დღესასწაული.